Компания Pepsi-м ახალი გათამაშება წამოიწყო. Დღეიდან გამაგრილებელი სასმელის ბოთლის თავსახურის ქვეშ შესაძლოა პრიზი აღმოაჩინოთ. Თქვენ შეიძლება მოიგოთ 100 ველოსიპედი, 200 გორგოლაჭიანის ასეალო ეგრეთ წოდებული როლიკი და 20000 ბოთლი Pepsi. Პირველი ველოსიპედი კომპანიამ დღეს სიმბოლურად ჟურნალისტებს შორის გადათამაშა. Да, первое გავიდა გიორგი ჯოხაძე. Традиция დაწესდა, რომ ყოველ ზაფხულს და ყოველ ზამთარს ვაკეთებთ გათამაშებას წესერად ბავშვებისათვის და ახალგაზრდებისათვის. Გავაკეთეთ გამოკვლევა და ორი ვიხემძღვანელეთ გამოკვლევის შედეგები და ასევე PepsiCo-ს ახალი პრინციპები, რომელიც არის დაფუძნებული ჯანსაღწევრებაზე. Მივესალმები Pepsi-ს ამ აქციას და მოხარული ვარ ამ გამარჯვებით. Დიდი მადლობა Pepsi-ს.